გამარჯობა მეგობრებო, მოდით ავარჩიოთ რანდომული დესერტები, მანამდე ბევრი ლაიქები. 1 2 3 4 5, იმედია მოასწარი, წავიდა. ესეთში მუ არ არის ნამდვილად. ესეთებიც არ მიყვარს. ვიცი რომ გემრიელია ეს მარშმელო, მაგრამ თვითონ ეს დესერტი არ მომეწონება. შემდეგ, ეს კარგად გამოიყურება, ნაყინი და cereals მე მგონი. მეორეზე კაი იყოს. შემდეგ ნუტელა და ყველი? ხო არ მეშლება ნუტელა და ყველი. მესამეზე იყოს. ბანანი რაღაცა რა არის ფაფა თუ რა არის? არ იქნება ცუდი ჩემი აზრით, მეხუთეზე იყოს. შემდეგ ჟელატინი, ჟელე, მოკლედ და ნაყინი, ჟელე არ მიყვარს. შემდეგ ისევ და ისევ შეიცვალა, მეცხრეზე სხვა რაღაცა დაიდო. ხშირად ხდება ეგეთი რაღაცები, რატომ ხდება ეგრე არ ვიცი. ეხა ესეც იგივეა, მაგრამ რო დავდო ნეტა იგივე დარჩება. არა, შეიცვალა, აი. თქვენ წარმოიდგინეთ, მაგრამ მაინც ვერ ვხედავ რა არის. მარსი და სნიკერსი მიყვარს, მაგრამ ორივე ერთად ძალიან ბევრი იქნება ალბათ და მეოთხეზე იქნება. არ არის ცუდი ნამდვილად, ბევრი ლაიქები და კომენტარები, აბა თქვენ იცით ვნახოთ მეორე ნაწილში რა.